მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე გახლავართ ექიმი ნუტრიციოლოგი ელისაბედ ლიზიკუჭავა. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ზაქარია როჭიკაშვილის გასტროენტეროლოგიურ კლინიკაში კულაფში, ქალაქ თბილისში, სულხან-ცინცაძის 73 ნომერში. შეგახსენებთ, რომ ეს ქუჩა ყოფილი საბურთალოს ქუჩაა. იმისათვის, რომ ჩვენთან ვიზიტზე მოხდეთ ექიმთან, აუცილებელია წინასწარი რეგისტრაცია, ტელეფონი მითითებული იქნება ქვევით ეკრანზე, მაგრამ მაინც შეგახსენებთ 596 34 50 50 593 30 32 და ეს არის ტელეკომპანია PKTV-ის საავტორო სამედიცინო გადაცემა. ის კულაპი, რომელიც გადის ტრადიციულად 4 შაბათს, ტრადიციულად 20 საათზე, მისი განმეორებით ნახვა შეგიძლიათ იმავე კვირის შაბათს ან კვირას, ან მეორე დღეს ვიდეო გადაცემის გასვლის მერე აიტვირთება YouTube არხის PKTV-ის საავტორო გვერდზე და ვისაც ტელევიზიასთან ცდომა არ აქვს, შეგიძლიათ უყუროთ გადაცემას და გამოიყენოთ ინტერნეტ საიტი MyVideo.gr PKTV-ის live რეჟიმი. ჩვენი დღევანდელი სტუმარი არის ძალიან საინტერესო ადამიანი. ალბათონი თამარ შაქარაშვილი, ექიმი, ეპიდემიოლოგი. ამ ინტერვიუს ძალიან, ესე ვთქვათ, დიდი ხანი ველოდებოდით და ძალიან დიდი ინტერესით, იმიტომ რომ ჩვენ საქართველოს ისევე როგორც მსოფლიო ჩავებით იმ არასასიამოვნო ფერხულში, რომელსაც შეძენილი იმუნოდეფიციტის ვირუსის წინააღმდეგ ბრძოლა ქვია. სამწუხაროდ ეს დაავადება საქართველოსთვის თავისთავად რაღაც ძალიან უცხო განყენებული ფენომენი გვეგონა, მაგრამ უკვე საკმაოდ მძიმე შედეგებით ჩვენს ქვეყანაში შემოვიდა. აქედან გამომდინარე აქტუალობა ძალიან მაღალია და ვინ თუ არა ალბათონი თამარი გვესაუბრება ამ დაავადებაზე, იმიტომ რომ უამრავი კითხვა მოსახლეობას მე ვიტყოდი, რომ მიუხედავად აი კამპანიებისა, რაც მიმდინარეობს შიცის და აივ ინფექციის გავრცელებაზე, მაინც ცნობადობის ცოტა არ იყოს დაბალი დონეა მოსახლეობაში და ამაში ალბათ და მე ვფიქრობ, ჩემი აზრია ყოველ შემთხვევაში, დამნაშავე ალბათ ისიც არის, რომ მოსახლეობის უდიდესი ნაწილი გართული ვართ, ასე ვთქვათ, სხვა პრობლემებით, მათ შორის პოლიტიკური, სოციალური და ისეთი მნიშვნელოვანი პრობლემა, როგორიცაა შიცი და აივი, ცოტა არ იყოს მეორე პლანზე გადადის. მოგესალმებით, ალბათონ თამარ, პირველ რიგში უგულესი მადლობა, რომ თქვენი დაკავებული გრაფიკის მიუხედავად მოხვედით ჩვენთან და დამთანხმდით ამ გადაცემის ჩაწერაზე და მე მინდა რომ პირველი კითხვა და პირველი თხოვნა მაინც თავიდან ამით დავიწყებთ ინტერვიუს, რომ ვინაიდან ჩვენს ტელეკომპანიაში საკმაოდ ფართო აუდიტორია უყურებს ამ გადაცემას, მე მინდა კიდევ ერთხელ გთხოვოთ, რომ მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ ტერმინებიც და ინფორმაციაც იყოს უფრო სახალხოდ მიღწევადი და ადვილად აღკვადი მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ ჩვენ უნდა ვესაუბროთ მათ, ფაქტიურად ცნობადობის გაზრდას ემსახურება ეს გადაცემა. თამაშას მე მინდა რომ თქვენ პირველი კითხვა დაგისვათ ალბათონ თამარ, პირველი თემა ჩვენი საუბრის, რას წარმოადგენს შიცი და რა არის ეს პრობლემა, რამდენად აქტუალურია და რატომ მოგვივიდა საერთოდ დღეს აი ამ საუბრის თემად ეს თემა აგვერჩია. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. დავიწყები იმით, რომ 1 დეკემბერი არის შიცის მსოფლიო დღე, რაც გულისხმობს შიცის შესახებ, აივ ინფექციისა და შიცის შესახებ ცნობადობის ამაღლებას. და ამ დღეს მთელი მსოფლიო უძღვნის კამპანიას იმისთვის, რომ მოსახლეობამდე მივიდეს ინფორმაცია, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ეს პრობლემა და რამდენად მნიშვნელოვანია სწორედ საზოგადოების დამოკიდებულება ამ პრობლემის მიმართ და იმ ადამიანების მიმართ, ვინც არის დაინფიცირებული. რაც შეეხება ხა თვითონ აივ ინფექციას, ანუ შიცს, მოსახლეობაში ხშირად იწვევს გაურკვევლობას. არის ორი ტერმინი, აივ ინფექცია და არსებობს ტერმინი შიცი. და რა თქმა უნდა, მოსახლეობას, როდესაც არ აქვს სამედიცინო განათლება, არც არის ვალდებული, რომ იცოდეს და განასხვაოს ეს ორი, ამიტომ დღეს მცირედი ექსკურსი გავაკეთოთ ამის შესახებ. აივ თვითონ ტერმინი ნიშნავს ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუსს. აბრევიატურა AIV, ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუსი. შესაბამისად, აივ ინფექცია გულისხმობს ამ ვირუსის მოხვედრას ადამიანის ორგანიზმში, ანუ ინფიცირებას, როდესაც ვირუსი სხვადასხვა გზებით ხვდება ადამიანის ორგანიზმში. მაგრამ ეს არ ნიშნავს აუცილებლად უკვე დაავადების ღრმა სტადიებს და დაავადების ჩამოყალიბებას, როგორც ასეთი. აი შიცი უკვე, რომელიც ასევე აბრევიატურაა და გულისხმობს შეძენილ იმუნოდეფიციტის სინდრომს.
სინდრომს ეს უკვე არის ღრმად წასული ფორმა ამ დაავადების მდგომარეობა, როდესაც უკვე თავს იჩენს უამრავი სხვადასხვა დაავადება და სწორედ ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუსით განპირობებული. ეს ვირუსი კონკრეტულად რაიმე დაავადებას კი არ იწვევს. ეს ვირუსი მოქმედებს იმ სისხლის უჯრედებზე, ლიმფოციტებზე, რომლებიც პასუხისმგებლები არიან სხვადასხვა გამომწვევის ორგანიზმში მოხვედრის შემდეგ ანტისხეულების გამომუშავებაზე, ანუ ამ გამომწვევით განპირობებული ინფექციის წინააღმდეგ ბრძოლაზე. ვცდილობ, რომ უფრო გასარკვევი და გასაგები იყოს. ესეთი მებრძოლი უჯრედებია. დიახ, მებრძოლი უჯრედებია და როდესაც ვირუსი ინერგება ამ უჯრედში და არღვევს მის სტრუქტურას, შესაბამისად უჯრედი თავის ფუნქციას, სწორედ ანტისხეულების გამომუშავების ფუნქციას კარგავს, შესაბამისად იმუნური პასუხი. ანუ ბრძოლის უნარიანობა, ამ უჯრედებისა და ანუ ორგანიზმის ბრძოლის უნარიანობა ქვეითდება თანდათან. და აი უკვე ამის შემდეგ იწყება შიდსის, ანუ შეძენილი იმუნოდეფიციტის სინდრომის განვითარება. უჯრედები, რომლებზეც თქვენ გველაპარაკეთ ახლა ქალბატონ თამარ, ერთგვარი კარიბჭეა ორგანიზმისთვის, დამცავი, ასე ვთქვათ, ბარიერია და სწორედ ამიტომ არის ალბათ დაავადებასაც ესე ქვია იმუნიტეტის დეფიციტი, იმუნოდეფიციტი ხო მართალია და ამიტომაც ჩვენ შემდგომში ცოტა ნიშნებზე როცა ვისაუბრებთ, საკმაოდ ვარიაბელურია და თქვენ აღნიშნეთ, რომ ბევრი სხვა დაავადებაც შეიძლება დაერთოს სამწუხაროდ. სწორედ იმუნიტეტის დაქვეითების. როგორია ამ ხრივ ეპიციტუაცია? ჩვენ კომპიუტერით უნდა ვისარგებლოთ, იმიტომ რომ აქ ძალიან ბევრი რიცხობრივი მონაცემია, რომელიც მინდა რომ ჩვენ მაყურებელს უთხრათ ცოტა დეტალურად. სტატისტიკა საკმაოდ კარგადაა შესწავლილი. არა მარტო სქესის მიხედვით, არამედ რეგიონების მიხედვით, აი ჩვენ გადაცემის დაწყებამდე ვათვალიერებდით და ვისაც დაინტერესება აქვს, რა თქმა უნდა და უნდა უფრო მეტი ინფორმაცია მოიძიოს, შეუძლია ეს გვერდები მოიძიოს და ნახოს ქართულ ენაზე ადაპტირებულია სრულად. დიახ, საბედნიეროდ ჩვენ გვაქვს ასეთი ინსტიტუტი, რომელიც სპეციალურად ინფექციის და ინფექციებისა და შიდსის კლინიკური იმუნოლოგიის შემსწავლელი სამეცნიერო პრაქტიკული ცენტრი ყოფილი ინფექციის ვეძახდით შემოკლებით. შიდსის ცენტრსაც ვეძახდით ხოლმე. ნებისმიერ მოქალაქეს აქვს წვდომა, ეს არის ღია ინფორმაცია, შეუძლია ნახოს ყველა წლის სტატისტიკა, საკმაოდ სერიოზულად ხდება კვლევები და სტატისტიკური ინფორმაციის დაჯამება. სქესის მიხედვითაც, აი სქესი დღეისთვის 11,520 შემთხვევა თუ სწორად ვხედავ. კი ბატონო, ეს არის 2025 წლის 25 ნოემბერი, ანუ ყველაზე ბოლო მონაცემი რაც კია, საქართველოს რეგისტრირებულია 11,520 შემთხვევა, მათ შორის 8637 მამაკაცია, 4-ჯერ მეტი თითქმის ვიდრე ხალბატონი და 2893 ქალი. აქედან 2466 გარდაცვლილია და 2025 წელს გამოვლინდა 516 ახალი შემთხვევა. არ ვეკუნალობაზე 7173, მათ შორის აფხაზეთში 734 ოკუპირებულ აფხაზეთის მაცხოვრებლებიც სარგებლობენ ამ და ყველაზე სამწუხარო ფრაზა არის ის, რომ პაციენტთა უმრავლესობა 29-დან 40 წლამდე. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, 29-დან 40 წლამდე გამოვლენილი. ეს არ ნიშნავს, რომ მათ სწორედ ამ ასაკში დაემართათ ინფექცია. ბევრად უფრო ადრე შესაძლებელია, იმიტომ რომ აი ვირუს, ადამიანის იმუნოდეფიციტის ვირუს ახასიათებს სისხლში მოხვედრის შემდეგ ნელ-ნელა გამრავლება და კლინიკური გამოვლინება შეიძლება ბევრად უფრო გვიან იყოს სახეზე. კვლევაშიც გამოვლინდეს, ხო მართალია? ეს შემთხვევით კვლევების დროს ხშირად დასტურდება, მაშინ როდესაც ადამიანს არც აქვს წარმოდგენა, რომ შესაძლოა იყოს დაინფიცირებული. აქ ერთი რამის აღნიშნა მინდა, რატომ იწვევს ხოლმე ესეთ დამოკიდებულებას მოსახლეობისგან, აი ვთქვათ, პაციენტს ეუბნები, რომ შენ სწრაფი ტესტით გაქვს დადებითი აივ ინფექცია და აუცილებელია მოხდეს მისი კონფირმაცია, ანუ გადამოწმება, ხო? იმისთვის, რომ დადასტურდეს ნამდვილად არის თუ არა ადამიანი ინფიცირებული და ადამიანები აღნიშნავენ, რომ მე არ მაქვს სარისკო ქცევა, არ ვარ ინტრავენური მომხმარებელი ნარკოტიკის, არ ვარ ვთქვათ, არ მყავს ბევრი სქესობრივი პარტნიორი და ასე შემდეგ, მაგრამ ეს არის მცდარი აზრი. შესაძლებელია
ტრადიციული რისკის ჯგუფი ამ შემთხვევაში ეს არის რა თქმა უნდა, არ არის ჰომოსექსუალი ვთქვათ ადამიანი, რომელთაც სადაც უფრო მაღალია აივით ინფიცირების რისკი, მაგრამ სრულიად თავისუფლად შესაძლებელია მოხდეს რომელიმე სამედიცინო მანიპულაციით და განსაკუთრებით დღეს ძალიან აქტიურად ჩვენს საზოგადოებაში მიღებულია ტატუირება, მიღებულია ესთეტიკური პროცედურების, ფეხის თუ ხელის ფრჩხილების პროცედურების ჩატარება სალონებში, სადაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში ძალიან მაღალი იყო რისკი და დაინფიცირების შემთხვევები. ანუ სადაც შესაძლებელია ინსტრუმენტი კონტამინირებული იყოს, ანუ დაბინძურებული იყოს ინფიცირებული ადამიანის სისხლით. რომელიც გარკვეული ხნის განმავლობაში, რომელშიც ვირუსი ინარჩუნებს თავის აქტივობას და დაინფიცირების უნარს. თქვენ ახლა გადაცემის გზები ახსენეთ და ბარემ მოდი აი ეს სტატისტიკაც გავაჟღეროთ შემდგომ სლაიდზე ცოტა დაბლა თუ ჩავალთ აქ არის უკვე რიცხობრივად მითითებული პროცენტულად, ხო, დიახ. აი ყველაზე მაღალი პროცენტი სხვადასხვა ეს არის საქართველოს სტატისტიკა, მაგრამ სოფლიო სტატისტიკითაც ესეთი თანაფარდობა. აი 53 და 2 ნახევარი ჰეტეროსექსუალური კავშირებით გადადის. ამას შემდეგ მოყვება თითქმის მესამედი არის ნარკოტიკების ინტრავენური მოხმარების შედეგად გამოწვეული და მესამე ადგილზე არის ჰომოსექსუალური კავშირებით განპირობებული ინფიცირების რისკები. ნუ შემდეგ უკვე დაბალი პროცენტით მოდის ვერტიკალური გადაცემის მექანიზმით, ანუ დედიდან ნაყოფზე გადაცემა, სისხლის გადასხმები, ორგანოთა გადანერგვები იმ შემთხვევაში თუ დონორი არის ინფიცირებული და არ მოხდა სისხლის შემოწმება, ანუ თქვათ შეიძლება რაღაც გაიპაროს რაღაც შეცდომა და გადაესხას სისხლი. აქ არის ერთი პატარა ჯგუფი დაუდგენელი გზა ინფექციის გადაცემის, რომელიც ვარაუდობენ, რომ საბოლოოდ მაინც რომელიღაც ერთ-ერთი უნდა იყოს უბრალოდ კონკრეტულ შემთხვევაში ვერტგინდება გადაცემის გზა და წყარო. და ვერტიკალური გადაცემის გზა რაც ვიგულისხმობთ, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე სამწუხარო დედიდან შვილზე. კი და რა თქმა უნდა მომავალი თაობის რისკის ქვეშ დაყენება, ხო? ვერტიკალური გადაცემის მექანიზმით ძირითადად აი ვირუსს აქვს პლაცენტარული ბარიერის გადალახვის უნარი, ანუ პლაცენტიდან ნაყოფს გადაეცემა ვირუსი და გარდა ამისა გარკვეულ პროცენტში შესაძლებელია პლაცენტიდან არ გადაეცის, მაგრამ სამშობიარო გზების გავლის პროცესში მოხდეს დაინფიცირება, ამიტომ როდესაც დედა ინფიცირებულია, ხშირად ურჩევენ მას, რომ საკეისრო კვეთა ჩატარდეს, ეს ჩვენება არის საკეისრო კვეთის და ასევე შეიზღუდოს ბუნებრივი ძუძუთი კვება შვილის, რადგანაც დედის რძიდან ძალიან ადვილად გადადის ახალშობილში ასევე აი ვირუსი. ჩვენ ახლა გადაცემის გზები ვახსენეთ და მე მინდა აქვე ქალბატონ თამარ გავაჟღეროთ როლი ერთჯერადი ინსტრუმენტების სტერილიზაციის, იგივე თქვენ სალონები ახსენეთ და ესთეტიკური პროცედურები, სადაც შედარებით უფრო ხა კლინიკაში დღესდღეობით სისხლის ან დონორთა ტრანსპლანტაციის დროს არ უნდა ხდებოდეს, ხო მართალია, მაქსიმალურად უზრუნველყოფილია და ასევე კლინიკებში არ ხდება ნახმარი სამედიცინო ინსტრუმენტების გამოყენება და მეცაც გეტყვით, მაგალითად შპრიცები უკვე ფაქტურად მთლიანად ერთჯერად სისტემაზეა გადასული და მთელი რიგი ინსტრუმენტები მათ შორის. რა თქმა უნდა, რისკები ყველგან არსებობს, 100%-იანად უზრუნველყოფა ამაზე ვერავინ ვერ დადებს თავს, თუმცა პრაქტიკულად სამედიცინო დაწესებულებებში აღმოფხვრილია ეს პრობლემა. ალბათ ეს პრობლემა, რომ აქტუალური იყო კაცობრიობის წინაშე ერთჯერადი ინსტრუმენტების დანერგვა, რომელიც ფაქტურად პაციენტის თავზე მიხსნება, ასე ვთქვათ, მართალია. ერთ-ერთი პირველი ტრაგედია სწორედ ამასთან იყო დაკავშირებული ინგლისში. მე-20 საუკუნის ბოლოს 96 წელი იყო თუ არ მეშლება, ესეთი შემთხვევა მოხდა, რომ ბავშვთა საავადმყოფოში 57 ბავშვი დაინფიცირდა არასტერილური იარაღების გამო. ეს გარიჟრაზე ასე ხო, ეს სასწაული შემთხვევა იყო და ნუ ამის მერე განსაკუთრებულად ყურადღება მიექცა კლინიკებში დეზინფექციის სტერილიზაციის პროცედურებს. თქვენ ისტორიული ნაწილი ახსენეთ, სამწუხაროდ სხვათა შორის ქართულ ენაზე თვითონაც მითხარით, ნაკლებად იძებნება, მაგრამ
დაავადებას არ აქვს დიდი ისტორია. განსხვავებით სხვა დაავადებებისგან, რასაც ასე ვთქვათ, თანამედროვე დაავადება, ყოველ შემთხვევაში ისტორია ოფიციალურად ამ დაავადების დადასტურების იწყება 1991 წლიდან, სადაც 40 წელია ცოტა მეტი, რაც ეს დაავადება, ასე ვთქვათ, დაავადება აღიარეს. შემდგომმა გამოკვლევებმა აჩვენა, რომ გასული საუკუნის 50-იან წლებში აფრიკის კონტინენტზე იყო დაფიქსირებული დაავადებები, რომლებიც პრაქტიკულად იგივე სურათს იძლეოდა, რასაც შემდგომში 80-იან წლებში შიდსი დაერქვა. ცოტა კიდე ისტორიულ წიაღისეულებში ვარაუდია, რომ მე-19 საუკუნის ბოლოს ან მე-20 საუკუნის დასაწყისში უკვე იყო აფრიკულ ტომებში ეს დაავადება და სავარაუდოდ ადამიანის მსგავსი მაიმუნებისგან არ არის დადასტურებული ფაქტი, მაგრამ მაინც ესეთი ვარაუდია, რომ ამ მაიმუნებისგან გადაეცათ მონადირეებს. და უყურეთ ახლა ეს პერიოდია, როდესაც კოლონიზაცია აფრიკის, ხო, აფრიკიდან გადის ევროპაში და ამერიკაში დონორის სისხლი და აი ამათ ძალიან მნიშვნელოვნად განაპირობა სწრაფი გავრცელება ევროპისა და ამერიკის კონტინენტზე აი ვირუსის. კი ბატონო, იმ პერიოდში თან არ იყო ეს კვლევა ესეთი. კი, რა თქმა უნდა, არც იცოდნენ ეს სისხლი თავი პროგრამაა და არსებობს ძალიან სერი. იმ შემთხვევაში თუ ინსტრუმენტები ერთჯერადი არ არის, მთელი რიგი ქირურგიული ინსტრუმენტები არ არის ერთჯერადი და მაშინ უკვე სტერილიზაციის და ისეთი სპეციალური შენახვის პირობებია, ინსტრუმენტები რა ნივთიერებაში, როგორ ტემპერატურაზე, როგორ ავტოკლავში ავტოკლავირება თავისი პარამეტრების დაცვით და ასე შემდეგ. და შემდეგ შენახვის პირობები. ასევე ხდება რეგულარული მონიტორინგი, ჩვენ ცოტა ხნის წინ კვების ობიექტებზე ვნახეთ მსგავსი და რამდენადაც ვიცი ეს სალონებიც და სამედიცინო დაწესებულებებიც მოწმდება და ექვემდებარა ოფიციალურად სახელმწიფო დონეზე რეგულირებას, შედგა მათთვის სპეციალური მარეგულირებელი დოკუმენტები, კითხვარები და საკმაოდ მკაცრი მოთხოვნები წაუყენეს სალონებს, რომ მათ ქონოდათ სტერილიზატორები და არა უბრალოდ რეცხვა და უბრალოდ დეზინფექცია, სტერილიზაცია განეხორციელებინათ გარკვეული იარაღების და ასეთი მოთხოვნაც იყო, რომ გაიხსნათ მომხმარებლის თვალწინ სტერილურად შეფუთული იარაღები. ერთ-ერთი ყველაზე ასე ვთქვათ დიდი რისკის შემცველი არის სტომატოლოგიური პროცედურები, იმიტომ რომ პრაქტიკულად ყველა ადამიანს უწევს ამ პროცედურების ჩატარებას სიცოცხლის მანძილზე და იგივე C ჰეპატიტის შიდსის გავრცელების თვალსაზრისით და რამდენადაც ვიცი, საკმაოდ სერიოზულად მოწმდება ქალაქის ასევე რომ ეს გავრცელება არ იყოს. თვითონ ექიმებისთვისაც ძალიან საფრთხის შემცველია, იმიტომ რომ თვითონ ისინი რისკის ქვეშ არიან და ამიტომაც არის ერთჯერადი ხელთათმანების სისტემაც, ინსტრუმენტების და ასე შემდეგ. უამრავი კვლევა და სხვადასხვა მონაცემი არსებობს, რომლითაც შეიძლება დავადასტუროთ თუნდაც ასე ვთქვათ ალბათობა იმისა, რომ თქვენ როგორც ძალიან ისტორიულად ადამიანს აქვს შიდსი, აი ინფექცია, თუმცა მაინც მთავარი მარკერი არის სისხლის ანალიზი, ხო, რომელთაც ხდება ვირუსის გამოვლენა, ასე ვთქვათ. ეს ანალიზი საკმაოდ ხელმისაწვდომია, როგორც ვიცი და თუ არ ვწდებით, პრაქტიკულად ყველა დიდ კლინიკაში ხდება მისი ჩატარება, მით უმეტეს ოპერაციის წინაც ატარებენ და დიახ, ეს არის სავალდებულო. დღეს საქართველოში მუშაობს პროგრამა, რომელიც აბსოლუტურად უფასოდ უზრუნველყოფს პაციენტების პირველად კვლევას, შემდგომ კონფირმაციულ კვლევას და მკურნალობასაც, რა თქმა უნდა. თავარი არის ის, რომ საზოგადოების დამოკიდებულება იყოს სწორი და ადამიანებს არ ქონდეთ პრობლემა იმის, რომ დავალონ დაავადება და არ მიაკითხონ დროულად. თქვენ ახლა ძალიან საინტერესო თემა ახსენეთ, ეს თემა ცალკე გადაცემის ღირსიც არის და ძალიან ისეთი, როგორ თქვა, ასე ვთქვათ, მტკივნეული თემაა. ეს არის სტიგმატიზაცია ზოგიერთი სამედიცინო პრობლემის, როცა საზოგადოება ასე ვთქვათ, გარიყავს და თვითონ ოჯახის წევრებთანაც არის ხოლმე ხშირად ძალიან დიდი პრობლემები ადამიანებს, რომლებსაც აქვთ ესეთი გადამდები ინფექციური დაავადებები. მათ შორის შიდსი არის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული დაავადება. და სტიგმა იმ დონემდე მძიმეა, რომ ხანდახან ადამიანები უფრთხიან მათ გვერდზე ყოფნას. მე მახსოვს ჩვენ გავიარეთ ყველა COVID პანდემია და იმ პერიოდში ვხედავდით, როგორი არაადეკვატური და შეუსაბამო ის ქონდათ ადამიანებს ერთმანეთის მიმართ. მაგრამ შიდსთან ბევრად უფრო სერიოზული
დამოკიდებულება აქვს და სტიგმა ამ შემთხვევაში უფრო აფუჭებს საქმეს ვიდრე. რა თქმა უნდა. სამწუხაროდ სტიგმას ესეთი თვისება აქვს, თუ ადამიანს აქვს ესეთი თვისება, სტიგმა ძალიან ადვილად მკვიდრდება და მე ძალიან გვიან აღმოიფხრება და მე მგონი პრაქტიკულად რჩება ხოლმე სამუდამოდ ეს დამოკიდებულება. კი, მე აი ესე თქვენ რომ საუბრობთ ჩვენ ერთ-ერთ წინა გადაცემაშიც ვახსენეთ, საქართველოში დამკვიდრებულიცაა გამოთქვა ჭირიანი ბავშვია ხო გაგიგიათ, ანუ რომელიღაცა კონკრეტული ინფექციით დაავადება, აი რაღაც გარკვეულ სტიგმატიზაციას განიცდის და შემდგომ უკვე აი ესეთი დღესდღეობით რა თქმა უნდა ეს კულტურის ნაწილიც არის ხო მართალია, როცა ადამიანს ესეთი დაავადება აქვს, დაუდგინდება, რომ მან არ დავალოს, მიმართოს სამედიცინო დაწესებულებას და დაიცვას თავის და სხვაებიც რა თქმა უნდა მოერიდოს ყოველ შემთხვევაში რაღაცებს და აქ არის რაღაცა მთელი რიგი წესები სტიგმატიზაცია ძალიან ბევრ პრობლემას იწვევს და არსებობს მთელი რიგი ასე ვთქვათ მოწოდებები ფლაიერები ბუკლეტები მე ქუჩაშიც რამდენჯერმე ყოფილა სხვათა შორის ამ გადაცემაზე რომ მოვდიოდი ვეძებდი მაგრამ სამწუხაროდ ვერ იყო ძალიან ლამაზი საინფორმაციო ბუკლეტი მქონდა რამდენიმე წლის წინ რომელიც ისეთი ქუჩაში გავლის დროს გოგონა მომაწოდა ეს შიცის დღე იყო სავარაუდოდ იმიტომ რომ ამ სეზონზე იყო სადაც ძალიან ლამაზი ნახატებით წერია აი კოცნით შიცი არ გადადის ამით დავუშვათ საერთო წვერსაპარსით გადადის ჩამონათვალი რომელიც ჩვეულებრივ ადამიანს ბავშვსაც კი ვიდეო რგოლებიც იყო წლების წინ კი ვრცელდებოდა თუმცა მე ვფიქრობ უფრო აქტიური კამპანიაა საჭირო სტიგმასთან დაკავშირებით რას ვიტყოდი იცით კიდევ მარტო ჩვენ არა ვართ გამონაკლისები პრაქტიკულად მთელ მსოფლიოში არსებობს გარკვეული სტიგმა და მას შემდეგ რაც შიცი როგორც დაავადება დაფიქსირდა აი 80-იანი წლებიდან მოყოლებული მთელი მსოფლიო ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია იბრძვის იმისთვის რომ სტიგმა აღმოიფხვრას მაგრამ დღესაც ვდგავართ ამ პრობლემის წინაშე დღესაც აქტიური კამპანიები ტარდება და აქ მინდა აღვნიშნო ერთი მნიშვნელოვანი თარიღი გარდა იმისა რომ 1 დეკემბერი არის შიცის შესახებ ცნობადობის ამაღლების დღე არსებობს ასევე კიდევ ასეთი თარიღი 18 მაისი შიცით გარდაცვლილთა ხსოვნის დღე ეს მსოფლიოში აღინიშნება უკვე 40 წელზე მეტია და საქართველოს 29 წლის წინ შეუერთდა ამ კამპანიას ანუ აი სტიგმასთან ბრძოლის თვალსაზრისით 1 დეკემბერთან ერთად მე მგონი კიდევ უფრო მნიშვნელოვანია თუ ჩვენი სახელმწიფო სწორედ 18 მაისის კამპანიას ძალიან აქტიურად გააჟღერებს. ისიც როდესაც შენ ამბობ რომ გახსოვს ის ადამიანი, ვინც გარდაიცვალა შიცით, ეს ნიშნავს იმას, რომ სტიგმა არ არის, არ იქნება სტიგმა. მნიშვნელოვანია რომ ადამიანებმა გააცნობიერონ რომ თუ ადამიანი შიცით გარდაიცვალა, არ ნიშნავს იმას, რომ ის გასარიყი იყო საზოგადოებიდან, ის მოსაკვეთი იყო. ადამიანები არ აქვს მნიშვნელობა შიცით გარდაიცვლება თუ ნებისმიერი სხვა ინფექციით თუ კარდიოლოგიური პრობლემებით, ხო? ადამიანი დაავადების გამო მე მინდა ჩვენ მაყურებელს ხო ერთი რამ რომ თუ არ დაეზარებათ თვითონ მოიძიონ ინფორმაცია ინტერნეტში რამდენი ცნობილი გამოჩენილი და დიდი ადამიანია მათ შორის დაწყებული ჯგუფ-ქვილების ვოკალისტი ფრედი მერკური დამთავრებული უამრავი სხვა ცნობილი ადამიანი რომელიც დაიღუპა შიცით აი ინფექციით და მისგან გამოწვეული გართულებებით ან თანდართული სხვა დაავადებებით ამიტომაც შიცმა არ იცის დანდობა და გარჩევა არც რასას არც სქესი და მით უმეტეს სოციალურ მდგომარეობას არაფერს არ არჩევს თქვენ ახსენეთ ხალხთან თამარ თანდართვა დაავადებების და ის რაც შეიძლება მე გახდეს დაღუპვის მიზეზი. მათ შორის ერთ-ერთი სერიოზული არის ზოგიერთი ონკოლოგიური ფორმა, ხო მართალია და კაპოშის სარკომა. აი კაპოშის სარკომა. საკმაოდ რთულად მიმდინარეა, განსაკუთრებით ახალგაზრდა ასაკში და კაპოშის სარკომა არის უკვე ძალიან ღრმა წასული სტადია, როდესაც იმუნური სტატუსი პრაქტიკულად ადამიანს აღარ გააჩნია. იმუნური სისტემა აღარ მუშაობს, აღარ პასუხობს არანაირ ინფექციაზე და არანაირ ონკოლოგიური წარმონაქმნების უკუქცევა აღარ ხდება. თქვენ აი ძალიან კარგად გაქვთ აქ ხა ჩამოყალიბებული როგორ გადაეცემა აი ინფექცია და აქვე ბარემისიც ვთქვათ როგორ არ გადაეცემა, იმიტომ რომ
ძალიან ხშირად გონიათ ხოლმე რომ აი კოცნით გადაეცემა. ხო, არასწორი ინფორმაცია არ უნდა იყოს საზოგადოებაში. დომა შეიძლება დაუშვათ ჯამთელი და დაავადებული ბავშვი. ეს პრობლემებსაც ხშირად აქვთ ხოლმე და საერთო სათამაშოებით თამაში და ასე შემდეგ. რაც შეეხება გადაცემის გზებს, ჩვენ ვთქვით უკვე რომ სისხლით გადაეცემა, ანუ სისხლით გადასხმით, ორგანოთა დონაციით, ან სისხლით დაბინძურებული იარაღების გამოყენებით, ინტრავენური ნარკომანების შემთხვევაში ერთი შპრიცის ბევრი ადამიანის მიერ გამოყენებით, თქვით ტრანსპლაცენტარული გადაცემა, მაგრამ შიცი იქ მინდა ერთი პატარა დეტალი აღნიშნო, მე რომ არ გამომრჩეს. თუ ადამიანი იყენებს შიცი დაინფიცირებული ადამიანის მიერ გამოყენებულ ინსტრუმენტს, ეს თქვა საპარსი იქნება, სამართებელი იქნება, მაკრატელი, რომელიც დაბინძურდა ინფიცირებული სისხლით, ამ შემთხვევაში გარკვეული რისკი არსებობს, რომ ადამიანი დაინფიცირდეს. მე მაგალითად მქონდა ესეთი შემთხვევა ჩემს პრაქტიკაში, ერთ-ერთმა ქირურგმა მთხოვა, რომ მის პაციენტს გავსაუბრებოდი, რადგან მას დაუდასტურდა კონფირმაციული ტესტი და HIV ინფექცია და ამ ქალბატონმა მომიყვა ასეთი ფაქტი, რომ მან გამოიყენა ერთხელ გამოყენებული საპარსი მისი ახლობლის. არ ვიცი ახლა ეს რა მიზეზით მოხდა და როგორ მოხდა და არ იცოდა რომ მის ახალგაზრდა მამაკაცი დაინფიცირებული იყო HIV ინფექციით. აქ რისი თქმა მინდა იცით, საზოგადოებაში ახლა არსებობს გავრცელდა ესეთი აზრი, აი ხვდები ხოლმე სამედიცინო პლატფორმებზე, როდესაც ისმევა კითხვა მე შინოდეს თუ არა აი ამ და ამ შემთხვევაში HIV-ით ინფიცირების უწერენ ხოლმე არ ინერვიულო HIV ინფექციის ვირუსი 15 წუთში ინაქტივირდება, კვლევა და არაფერია საშიში. ეს არის მცდარი აზრი. გააჩნია რა პირობებში მოხდება ვირუსი. 15 წუთის განმავლობაში თუ გამოშრობა მოხდა ვირუსის, თუ არ არის ცოცხალ ქსოვილში, სისხლი იქნება, ან თქვა სხვა ქსოვილი, ბიოლოგიური სუბსტრატი მაგ მხედველობაში, თუ გამოშრა ის შეიძლება ინაქტივირდეს და მოკვდეს, მაგრამ თუ ამ თქვათ იგივე გამოყენებულ ინსტრუმენტზე სისხლის მინიმალური წვეთიც კი საღია, არ არის გამომშრალი, არ ინახავს ცოცხლად. არ ქონდეთ იმედი, რომ 15 წუთში ვირუსი ინაქტივირდება. მე თვითონაც მინახავს, აი სალონებში როცა ძალიან თამამად გეუბნება დაუშვათ სტილისტია თუ მანიკურის სპეციალისტი, რომ მით უმეტეს იქ სადაც ბევრი ხალხი ტრიალებს, რომ იცით რა დაცული აქვს სტერილიზაციის იმ სტერილიზაციასაც თავის წესები აქვს, იმ აპარატსაც თავის წესები აქვს. როგორ გასტერილდა რა პირობაში. აქ მარტო ის არ არის, რომ კარგი აპარატი გიდგას, იმ კარგ აპარატს კარგი და სწორი მოხმარება ჭირდება ხო მართალია, რომ დაცული ვიყოთ. ასეთ შემთხვევაში შიცი დაავადებულმა ჩვენ წინ რომ გამოიყენოს დაუშვათ ინსტრუმენტი და მე იმით პირობითად მოხდეს ჯანმრთელი ადამიანთან მუშაობა, რა თქმა უნდა დაინფიცირება არ უნდა. მაღალი ხო. დიახ. იმიტომ რომ სწორად თუ იქნება დამუშავება, მაგრამ თუ არ არის, რა თქმა უნდა, მე ძალიან მაღალი და აქ იმის იმედად ყოფნა, რომ იცით რა გაშრა ინსტრუმენტზე სისხლით რაღაცა, რა თქმა უნდა, ძალიან არასწორია. აი, როდესაც არ ყოფილა ეგეთი შემთხვევები, უკითხავთ, თქვა შემერჭო გარეთ დაგდებული შპრიცი. აი, ძალიან ბევრი ამბობს. ძალიან ცუდი სიტუაცია ამ თვალსაზრისით. სანაპიროებზე ტბების, თქვა იგივე თბილისის ზღვის სანაპიროზე. ჩვენ რამდენიმე წელიწადში კითხვა მოგვივიდა გვერდზე Facebook-ზე, ზუსტად მაგასთან დაკავშირებით იქ იყო შიში. C ჰეპატიტი, B ჰეპატიტი, შიცი რა თქმა უნდა, ну სხვადასხვა ინფექციების არ ვიცი რა ხდება ალბათ ღამის განმავლობაში უფრო საღამოს ხდება დაინფიცირება, ინსულინის პატარა შპრიცი შეერთა. და ამ შემთხვევაშიც არ გვაქვს დამშვიდების საშუალება, რომ ის გარეთ ეგდო და მზეზე იყო და ვირუსი განადგურდა, მით უმეტეს B ჰეპატიტის ვირუსი. იცით რა, ჩვენ არ ვიცით როდის მოხდა ეს შპრიცი გარემოში. ჩვენ არ ვიცით სისხლში რა კონცენტრაცია იყო ვირუსის. ამასაც აქვს მნიშვნელობა. ერთი ცალი იყო თუ 100,000, ხო? არაფრისგან არ ვარ დაზღვეული და ამ დროს ეუბნებიან ხოლმე, რომ არა უშავს გარეთ რო ეგდო უკვე ვირუსია. ამ შემთხვევაში აი აქ ვისარგებლებს შემთხვევი, თუ მსგავსი შემთხვევა მოხდა, თქვა შეგერჭოთ გარეთ დაგდებული შპრიცი, აუცილებლად უნდა გადა 6 თვის შემდეგ, 3 თვის შემდეგ, 6 თვის შემდეგ გაიაროთ სკრინინგი. მიაკითხოთ სამედიცინო დაწესებულებას და ჩაიტაროთ B ჰეპატიტზე, C ჰეპატიტზე და HIV ინფექციაზე სკრინინგი. HIV ინფექციაზე კიდევ 1 წლის შემდეგაც უნდა გადამოწმდეს საბოლოოდ
ადამიანი. ამის შემდეგ შეუძლია უკვე დავშვიდდეთ, რადგან შემდეგ უკვე სხვადასხვა სამედიცინო დაწესებულებებში უტილიზაცია ესეთი ინსტრუმენტების ძალიან მკაცრ წესებს ექვემდებარება, მაგრამ როცა ინექცია საოჯახო პირობებში იკეთებენ, მე არ გვალაპარაკობ ინტრავენურ ნარკომანებზე. ძალიან ხშირად ჩვეულებრივად მინახიან აგუსუნებში, უბრალოდ გადაყრილი შპრიცის სახურავის გარეშე თავზე. სახურავის დახურება აქ აუცილებელია. აუცილებელია და თვითონ ჩვენც უნდა დავიცვათ სხვების ჯანმრთელობა, თუმეტეს ის ხალხი, ვინც მუშაობს ამ სფეროში და ვისაც ავარია დაუშვათ ქალაქის და ხშირია ხოლმე შემთხვევები აი ამ დროს კანესთლიანობის დარღვევის გადაყრილი შპრიცებით. კი ბატონო, ეს მართლა პრობლემაა, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ესე არ შეიძლება იყრებოდეს. ჩვენ კი რა თქმა უნდა ვიცით და ვიცავთ წესებს, მაგრამ ბინაზე გაკეთების დროს მოსახლეობაც უნდა იცავდეს აუცილებლად. რამდენად მისაწვდომია სკრინინგი და რას გულისხმობს? აი დავუშვათ პაციენტი თქვენ აი ხა ახსენეთ, როცა მოხდა დავუშვათ ინფიცირება და უბრალოდ აინტერესებს რამე ხომ არ დაემართა. სად უნდა მიმართოს, იმიტომ ზოგს ესეც პრობლემაა, როგორ უნდა აუხსნას ექიმს და დავუშვათ სკრინინგული კვლევას რა მნიშვნელობა აქვს იმისთვის, რომ გამოვლინდეს დაავადებას და კიდე ერთი კითხვა, რომელიც ძალიან ადარდებთ ხოლმე, ეს არის ინფორმაცია რამდენად კონფიდენციალური რჩება. დიახ. თუ ადამიანს აქვს იჭვი, რომ მას ქონდა რაიმე სარისკო ქცევა, აქ ისე ვიმეორებ, რომ არა აუცილებელი ნარკოტიკების მოხმარებაზე იყოს საუბარი. სამედიცინო манипуляция ჩაიტარა, ვთქვათ, ან სალონში იყო და რაღაცაში ეჭვეპარება, მან აუცილებლად უნდა მიაკითხოს აი სწორედ რომ ახსენეთ შიცისა და იმუნოლოგიის კვლევის ცენტრს, რომელიც დღეს ახალ შენობაშია, ეს არის ლიუბლიანას 70 ნომერში. მიაკითხოს ცენტრს და იქ თვითონ ანამნეზის შეკრების შემდეგ თვითონ გადაუწყვეტეს სპეციალისტები რა პროცედურა უნდა გააგრძელოს. დღეს რა გააკეთოს, თქვათ 3 თვის მერე, 6 თვის მერე, თუ საჭიროდ ჩათვლია, თქვათ, მაშინვე დაუგეგმავენ ანტირეტროვირუსულ მკურნალობას, ანუ აი ინფექციის საწინააღმდეგო მკურნალობას, ანუ ხა მე კონკრეტულ რეცეპტს ვერ მივცემ. თავარია ის, რომ ადამიანს არ კონდეს იმის შიში, რომ მე რომ დაინფიცირებული აღმოჩნდე, რა მეშველება ვინმე გაიგებს და ამიტომ მოდი არ წავალ სამედიცინო დაწესებულებაში. აი ეს იქნება ყველაზე დიდი რისკი დაგვიანებული შემთხვევების. იმიტომ რომ დროულად დაწყებული მკურნალობა ცვლის მკურნალობის აბსოლუტურად. პრევენციული მკურნალობა გარანტიას იძლევა იმის, რომ ინფექცია არ განვითარდება. როდესაც უკვე პრევენციულად ინფექციის დადასტურებამდე საეჭვო შემთხვევაში იწყება. ამ სტადიაზე, როცა ადამიანის იმუნიტეტის ვირუსი შეიჭრა ორგანიზმს, სანამ ჩამოყალიბდება შიცი, ასე ვთქვათ. აუცილებლად. ეს არის გარანტია იმის, რომ დაინფიცირება ნულოვანი იქნება. და თუ უკვე აი წინასწარი სკრინინგის შემთხვევაში, როდესაც ეჭვი აქვს ადამიანს, რომ მას ქონდა რაღაცა ეჭვო ქცევა და დადასტურდა სკრინინგის დროს და მე კონფირმაციამ დაადასტურა უფრო მისი დაინფიცირება, რაც უფრო მალე იწყება მკურნალობა, მით უფრო მინიმალურია რაიმე გართულების განვითარება. და ადამიანებს უნარჩუნდებათ სიცოცხლის უნარიანობა, სიცოცხლის ხანგრძლივობა, ჩვეულებრივად შეუძლიათ საზოგადოებაში საზოგადოებრივი საქმიანობა განახორციელონ და ისინი აბსოლუტურად უსაფრთხონი არიან გარემოს მიმართ. და კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, აი ინფიცირებული ადამიანი არ წარმოადგენს საფრთხეს სამსახურში, სასწავლო დაწესებულებაში, თუნდაც საცურაო აუზებზე, თუნდაც სატრენაჟერო დარბაზებში და ასე შემდეგ. სოციალურად ის არ წარმოადგენს საფრთხეს. კი ბატონო, და თამარ, კიდევ ერთი კითხვა მაქვს. რას პროგნოზირებთ ზოგადად საქართველოში? მე მესმის ხა ძალიან ძნელია ესე წინასწარ ვივარაუდოთ. თუ ესე წავიდა დაუშვათ კვლევები, ის დაავადებები, რომლებიც ოდესღაც განუკურნებელი გვეგონა და ვერც კი იყო პერიოდი, როცა შიცე ექიმებმა არც კი იცოდნენ რა ექიმებმა სიმპტომატური მკურნალობა მიდიოდა პრაქტიკულად, ხო? რა იქნება პროგნოზულად, რა შეიძლება მოხდეს, რა მიმართულებით მიდის მედიცინა და როგორი უნდა იყოს დაუშვათ 5-10 წელიწადში აი ამ დაავადებების მართვის? მე თქვენი აზრი მაინტერესებს უბრალოდ, ეხლა ეს ძალიან ძნელია ჩვენ ვივარაუდოთ წინასწარ რა იქნება დროთა განმავლობაში, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ საქართველო თავისი აი დაავადების მატების რიცხვის მრუდით პრაქტიკულად მიყვება მსოფლიო სტატისტიკას. ნახავთ სტატისტიკას, კარგი იქნება ჩვენ გვახოთ. იმიტომ რომ
როგორც ნახეთ სტატისტიკაზე, წლების მიხედვით არის აი იმ გვერდზე როგორც ჩვენ ცოტა დაბლა იყო მე მგონი ეს სურათი, ხო? აი აქ არის რეგიონების მიხედვით შეგიძლიათ ნახოთ, ეს ძალიან საინტერესო ფოტოა, სქემა ასე ვთქვათ. თბილისი რა თქმა უნდა ლიდერია, იმიტომ რომ მოსახლეობის სიჭარბე. ნახევარი საქართველო თბილისში ცხოვრობს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ თბილისში დიდია და ავადობა, უბრალოდ მოსახლეობის რაოდენობაც დიდია. ეს თუ მოსახლეზე არ ნიშნავს, ეს ნიშნავს ზოგადად. მე რამოდის რა თქმა უნდა დიდი ნაწილი ასევე ქვეყნის ეს არის აჭარა, სამეგრელო, ზემოსვანეთი, იმერეთი, შედარებით ნაკლებია კახეთი, აფხაზეთი, ქვემო ქართლი და დანარჩენი რეგიონები მოსახლეობის სიმცირიდან შესაბამისად, იმიტომ რომ რაოდენობრივად ძალიან დაბალია მოსახლეობის საუბარი არის ამ სქემაზე დიაგნოსტირებულ შემთხვევებში. რა თქმა უნდა. თუმცა როგორც ეპიდემიოლოგები ვარაუდობთ, სამწუხაროდ უფრო მეტია. ძალიან დიდი რიცხვი არის სწორედ იმ ჯერ კიდევ ღრმად ფესგადგმული სტიგმის გამო ძალიან დიდი რაოდენობა ადამიანების არ მიდის კვლევაზე. ჩვენ ახლა გავხდით ასე ვთქვათ კულტურათა გასაყარი, როგორც ესეთი ისტორიული მისია ქონდა საქართველოს, ძალიან ბევრი შემოდის უცხოელები, ზოგი მუდმივ საცხოვრებლად და კარგთან ერთად მოდის ცუდიც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველა ადამიანს მოყვება თავისი შესაძლებელია თუ არა ეს გაზრდის ტენდენციის მაჩვენებელი იყოს ის, რომ ის ქვეყნები, სადაც უფრო მაღალია სტატისტიკა შიცის გავრცელების, იმათი მკვიდრი მოსახლეობა მოდის ჩვენთან. არ ვიცი რამდენად ღრმა კვლევით არის დადასტურებული, მაგრამ არის ვარაუდი, რომ რუსული და უკრაინული მოსახლეობის შემოსვლა მნიშვნელოვნად გაზრდის, რატომ იცით მსოფლიო სტატისტიკით ესეა ცნობილი, რომ რუსეთი და უკრაინა ერთ-ერთი ლიდერია აი ინფექციის ქვეყნებს შორის პირველ ადგილზე იყო ეს ორი ქვეყანა, ეს ნამდვილი სტატისტიკა რეგიონში. ხო, აქ უკვე საუბარი არ არის რიცხობრივად, არამედ იმიტომ ხარ რუსეთი რიცხობრივადაც ძალიან დიდია, ერთსულ მოსახლეზე. შესაბამისად, მაღალი იყო, რა თქმა უნდა, დაავადების გამოვლის. და დღეს ეს ახალგაზრდებისგან იმასაკის ტურისტები შემოდიან, ზუსტად რომელთანაც უფრო ხშირი არის ნარკომანია, სქესობრივი კონტაქტებით დაუცველი და ასე შემდეგ. კიდე ეს საქართველოს მიხედვით არის სტატისტიკა. ნახეთ აი ეს სტატისტიკა ჩვენ ვიწყებთ 1989 წლიდან. პირველი შემთხვევა, როდესაც საქართველოში პირველი და ერთი შემთხვევა იყო. შემდეგ რამდენიმე წელიწადს სტაბილურად ნარჩუნდებოდა. ერთი რამ მინდა აღნიშნო, ძალიან ბევრი ვეცადე, რომ მომეძიებინა ისტორია საქართველოში როგორ საიდან შემოვიდა და როგორ გაჩნდა პირველი აი ინფიცირებული ადამიანი, მაგრამ ვერსად ვერ მივაკვლიე. აი აქ ნახეთ სქემაზე 99 წელს ერთი, მე უკვე 3 ადამიანია, მე კიდე ერთი ემატება და დღესდღეობით ეს რიცხვი აი შემდეგ უკვე უფრო სწრაფი აღმავალი ის აქვს მრუდია ნახე 2015-16-ში უფრო მეტია და მე ცოტა იქ ყველაზე დიდი არის 2015-ში და 16-ში შემდეგ წამოვიდა კლება. აქ ახლა შეიძლება ვილაპარაკოთ იმაზე, არა მარტო იმაზე, რომ თქვა მე გავრცელდა ინფექცია და ბევრი შემთხვევები იყო. ამავე დროს აღმოჩენა ხდებოდა უფრო მეტი. პროგრამამ დაიწყო მუშაობა და მეტი შემთხვევების ტესტები მიღწევა გახდა უფრო და უფრო ადვილად გამოვიდა დაავადება. კონფირმაცია აი ძალიან საინტერესო მონაცემია ნახეთ დღესდღეობით დედამიწის გლობალური 75 მილიონი ადამიანი ამხელა რიცხვია. 40 საშუალოდ 44 მილიონამდე, საშუალოდ 35 მილიონი გარდაცვლილია უკვე აი ინფექციით. ძალიან ბევრი ცნობილი და ისეთი ადამიანებიც, იმიტომ აი მე გთხოვეთ თქვენც რომ ნახოთ, მიხვდებით რომ მართლა შიცი საკმაოდ ვერაგი დაავადება. 2016 წლისთვის უკვე შიცი დაავადებულთა რიცხვმა 36,7 მილიონს მიაღწია და ყველაზე უფრო დაზარალებული რეგიონი სუბსაჰარული აფრიკის ქვეყნები აღმოჩნდა, სადაც 60%-ზე მეტი დღესაც აფრიკის კონტინენტია. 68% ადამიანები ეს ქვეყნები. 2016 წლისთვის გლობალურად უკვე საკმაოდ დიდი 1,1 მილიონია გარდაცვლილი 2016 წლისთვის. დღესდღეობით აი მომდენო ფრაზაა ძალიან იმედის მომცემი, სოფლიოში აი ინფექციის ახალი შემთხვევების რიცხვი ციფრა. ზოგადად ესეთი ტენდენციაა, საქართველოშიც საკმაოდ ესეთი დაავადებული მრუდია. ვიცი რომ აქ უკვე ძალიან დიდი როლი ითამაშა თქვენმა ეპიდემიოლოგების, ასე ვთქვათ და ექიმების ზოგადად პროგრამის სამუშაოებამ და ჩართულობამ მართლა სერიოზული სამუშაო ჩატარდა. თუმცა ვისურვებდი რომ უფრო მეტი იყოს ჯერ კიდევ ქვეყნები როგორც ვიცი
ინტრავენური ნარკომანები აღრიცხვაზე ყავთ აყვანილი და იქ ერთჯერადი შპრიცებითაც კი ამარაგებდა. იყო ესეთი ჩვენთანაც იყო სხვათა შორის ეგ რომ პროგრამა ყველაზე ერთ-ერთი და ამან მნიშვნელოვნად დაწია დაინფიცირების რიცხვი. და ასევე აფრიკის ზოთმოყალეში მოქმედებს უსაფრთხო სექსის პროგრამა, რომელშიც მიეწოდება მოსახლეობას თავდაცვის საშუალებები, მექანიკური საშუალებები, რომლებიც ასევე ამცირებს არა მარტო არასასურველობას, არამედ გადამდებ ინფექციებს. და ამან ძალიან კარგი შედეგი გამოიყო. თუმცა არის კიდე ძალიან ცუდი სტატისტიკა ბავშვთა შორის ახალი შემთხვევების მაჩვენებელი მაინც არსებობს, თუმცა 2016 წლისთვის უკვე 50% შემცირებული იყო და დღეს კიდევ უფრო არის შემცირებული. და ბავშვთა შემთხვევაში ალბათ ძალიან დიდ როლს თამაშობს იგივე ვერტიკალური ფაქტორი, როგორც თქვენი ბავშვები და სამედიცინო, რა თქმა უნდა, დაინფიცირების შემთხვევები. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას აქვს ესეთი დევიზი, რომ 2030 წლის თვის შიცი იყოს დამარცხებული. შიცით ინფიცირებულთა 95% უნდა იყოს გამოკვლეული და დადასტურებული. 95% ინფიცირებულების უკვე უნდა გამოვლენილი იყოს და მათგან 95% უნდა იღებდეს ანტირეტროვირუსულ კურნალობას. ეს იქნება უდიდესი წარმატება. ამიტომაც ამ პროგრამის კიდევ ერთი დამსახურება ისაა, რომ ყოველწლიურად სტაბილურად შემცირდა შიცის დაავადების შედეგად ძალიან კარგი ტენდენცია და იმედის მომცემია და იმოდი ვიქონიოთ, რომ საქართველოშიც იგივე ტენდენცია იქნება და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ სტიგმა ჩვენზეა დამოკიდებული, რამდენად დიდხანს გაძლებს საზოგადოებაში. შიცით ინფიცირებული ადამიანი არ იმსახურებს საზოგადოებიდან მოკვეთას, განრიდებას და განდეგილობას. კი ბატონო, ძალიან კარგი იქნება თუ ჩვენ აი ამ დღეს შევუერთდებით თუნდაც ჩვენი მოკრძალებული თანაგნობით მათ მიმართ. მე იმედი მაქვს, რომ ჩვენი გადაცემა კიდევ ერთხელ გავა ამ დღეს და ესეც გარკვეულწილად ჩვენი მხრიდან გაკეთებული რაღაც შენატანი იქნება, როცა სამედიცინო საზოგადოება გამოხატავს თანაგნობას და რა თქმა უნდა საინფორმაციო მხარდაჭერა იმ გაგებით, რომ ვაძლევთ მოსახლეობას ზუსტად სწორ ინფორმაციას, როგორ შეიძლება დაიცვან თავი, როგორ გაუფრთხილდნენ საკუთარ ჯანმრთელობას და როგორ მოუარონ თუ ასეთი პაციენტები მათ ყავთ, იმიტომ რომ მოქმედებს პალიატიური ზრუნვის დაწესებულებების და პროგრამებიც იმ შემთხვევაში, როცა უკვე კურნებელი ფორმაში გადადის, თუმცა დღეს სიცოცხლის ხანგრძლივობა იმდენად გაახანგრძლივებულია, რომ მე გადაცემისთვის როცა მომზადებოდი მთელი რიგი ფორუმები ვნახე, სადაც ისინი აბსოლუტურად სრულფასოვანი ცხოვრებით ცხოვრობენ, ოჯახებსაც ქმნიან. რა თქმა უნდა, გადამდებლობა არის ნულოვანი, როდესაც დროული და სრულყოფილია მკურნალობა. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პირობაა ის, რომ არ მიატოვონ მკურნალობას. სხვათა შორის აი ინფიცირებულ პაციენტებს, ну, რა თქმა უნდა, მოწყვლადი ფსიქიკა აქვთ, თვითონ განიცდიან ამ მდგომარეობას და ძალიან დიდი შრომა უწევთ ექიმებს, ეპიდემიოლოგებს იმისთვის, რომ მკურნალობიდან გაქცეული ადამიანები დააბრუნონ უკან. ხშირია ასეთი მომენტები, როდესაც ვერ უძლებენ. სხვათა შორის ადვილი არაა ქიმიოთერაპიის გადატანა, რთულია ეს და ძალიან დიდი შრომა უწევთ, რომ პაციენტი არ დაიკარგოს. არის ხოლმე შემთხვევები, რომ პაციენტი ტელეფონის ნომერსაც კი ცვლის, მისამართს იცვლის იმისთვის, რომ მან აღარ გააგრძელოს მკურნალობა და მართლმადიდებლობის პროფესია. და აქ მნიშვნელოვანია საზოგადოების თანადგომა ასეთი ადამიანების მიმართ. დიახ. ძალიან დიდი მადლობა მინდა თამარ მოგახსენოთ, ძალიან საინტერესო გადაცემა იყო და ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ თემაზე საუბარი დღესდღეობით რაღაცა არა მოდურიც არის, თითქოს იმიტომ რომ ეს დაავადება კარგახანია უკვე ჩვენმა ექიმებმა რაღაცა თაროზე შემოვდეთ, ასე ვთქვათ და თვლით რომ შიცი ჩვენ არ გვეხება, თუმცა ძალიანაც გვეხება თურმე. მინდა დავიტოვო სურვილი, რომ ჩვენ შემდგომ გადაცემას ჰეპატიტებზე ჩავწერთ, ეს კიდევ ერთ პრობლემაზე, ბედაც ჰეპატიტი. ჩვენ დღეს ფიქრობდით ამ ორი დიდი პრობლემის გაერთიანებას, თუმცა ფიზიკურად ვერ მოხერხდა, იმიტომ რომ ძალიან დიდი თემაა, რა თქმა უნდა. მე მინდა რომ ჩვენ მაყურებელმა მოგწეროს თავიანთი მოსაზრებები, სურვილები, რომელ თემაზე შეიძლება ქალბატონ თამართან ვისაუბროთ. რაც შეეხება ბედაც ჰეპატიტს, ეს უკვე ძალიან აქტუალურია საქართველოსთვის, ბევრად დიდი, თქვენ იქ ნახავთ, როგორ რადიკალურად განსხვავებული სურათი გვხვდება შიცთან შედარებით. და კიდევ ერთხელ ვამბობ, აქ უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ ჩვენ საკმაოდ ისეთი ურბანულად დატვირთული ქვეყანა ვართ და მიგრაცია, მიგრანტები და ასე შემდეგ. კი ბატონო, და ამიტომაც მე ფიქრობ, რომ ვინც გაფრთხილებულია, შეერაღებულია, ასე ვთქვათ, ვინც იცის როგორ დაიცვას თავი,
ის რა თქმა უნდა დაცულია უფრო მეტად ესეთი დაავადებების გავრცელებისგან. რამის ხო არ დავამატებით, თამე ესეთი ხო არა გვაქვს კიდე რაც შეიძლება მოუწოდოთ ჩვენს მაყურებელს. მე აქ მინდა ერთი დეტალი დავამატო. ეს უბრალოდ მოგწერეს და რომ ვათვალიერებდით მოწერილზე ნახე ფორუმში წერებს თუ გადააქვთო. არავითარ ნაკბენი ადამიანის, იმიტომ რომ მუნი, წვილი, ტყიპა და ტილები რაღაცა ბოლო პერიოდში არ გადადის კოცნით, არ გადადის ჩახუტებით, არ გადადის სამსახურში ჩვეულებრივი ურთიერთობებით, საერთო ნივთებით, როგორც გითხარით თუ არ არის ისინი და არ მოვიხმართ ჭრელბას, ჭურჭელითაც არ გადადის, თუ რა თქმა უნდა ხარ მოხდა არც ჭურჭლით გადადის, არც საკვებით, არც წყლით და ასე შემდეგ. პირიქით ჩაეხუტეთ, მოეფერეთ აინფიცირებულ ადამიანებს, აგზნობინეთ, რომ ისინი ისეთივე სრულფასოვანი საზოგადოების წევრები არიან, როგორც ჩვენ, არაინფიცირებულები და დროა დავასრულოთ სტიგმა. აი ამ ფრაზით მინდა დავამთავროთ დღევანდელი გადაცემა. ძალიან დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ და თამარ ვიტოვებს სურვილს და ვიტოვებს იმედს, რომ აუცილებლად გამონახავთ დროს და ჩავწერთ შემდგომ გადაცემას უკვე ისეთ ძალიან აქტუალურ პრობლემებზე, როგორც არის ჰეპატიტი B, ჰეპატიტი C, ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი თემაა და ჯანმრთელობა მინდა უსურვოთ ჩვენს მაყურებელს. ჯანმრთელობას გისურვებთ. ჯანმრთელობას განდებოდეთ.